მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას გამოკითხვა, მე თამარ კვარაცხელია ვარ. რობერტ სტურუა მოღვაწეობას კვლავ საქართველოში განაგრძობს, ამის შესახებ სტურუამ თავად განაცხადა. ჩვენი გადაცემის დღევანდელი კითხვაც სწორედ რეჟისორის ამ გადაწყვეტილებას ეხება. Robert Sturua საქართველოში რჩება რუსთაველის თეატრში 25 მაისს მისი სპექტაკლის ნადირობის სეზონის დასრულების შემდეგ სტურუა სცენაზე ავიდა და სიტყვა ითხოვა. მათ უხარიათ რომ მე მივდივარ თეატრიდან, მათ გონიათ რომ მე სამუდამოდ მივდივარ საქართველოდან, მაგრამ ეს ჩემი სამშობლოცაა, მხოლოდ მათი სამშობლო არ არის. დღეს შევცვალე აზრი, ვიფიქრე მე კი წავალ მოსკოვში, იქ მელოდებიან, მაგრამ რასაც გადაწყვეტენ ჩემი მსახიობები, ჩემი მეგობრები ისე გავაკეთებ, ერთადერთი რაც ამ თეატრიდან შემრჩა მათი სიყვარულია, განაცხადა მაესტრომ სცენიდან. გურის პალიტრის ჟურნალისტთან ინტერვიუში რობერტ სტურუამ იმ მიზეზებზე ისაუბრა, რის გამოც რუსთაველის თეატრის დატოვებას არ აპირებს. ერთი მიზეზია ის, რომ მე ვითხოვე სეზონის გახსნაზე პატრიარქისთვის 5 ბილეთი გაეგზავნათ. დარეკე საპატრიარქოდან და ვიცოდი რომ უწმინდეს უნდა და მოსვლა პრემიერაზე, დამპირდნენ და არ გაუგზავნეს. ესე იგი იყო მოლაპარაკება მაღალ სფეროებთან და ამ ანერვები დამაგლიჯა. მეორე ის რომ არ მინდოდა ამად გახარებოდათ, ამბობს რეჟისორი. რობერტ სტურუა შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელის თანამდებობიდან 9 აგვისტოს გაათავისუფლეს. ბრძანებას ხელს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი ნიკა რურუა აწერს. Маша, ასე ჩვენი გადაცემის დღევანდელი თემაა, როგორ აფასებთ რობერტ სტურუას გადაწყვეტილებას საქართველოში დარჩენის შესახებ, დადებითად თუ უარყოფითად. თუ იზიარებთ ან თუ გაქვთ სხვა მოსაზრება ჩვენს დღევანდელ კითხვასთან დაკავშირებით, დაგვირეკეთ ტელეფონის ნომერზე 2317994. როგორც იცით, სატელეფონო ზარების მიღების პარალელურად ხმის მიცემა მიმდინარეობს გამოკითხვის ვებგვერდზე გამოკითხვა.g. იაქტიურეთ გამოკითხვის ვებგვერდის საშუალებით, პარალელურად ჩვენ გადაცემის მსვლელობ პერიოდში აუცილებლად მოგაცდით, გაგაცნობთ ხმების რაოდენობას. მაშასა შეგახსენებთ ჩვენს დღევანდელ კითხვას. როგორ აფასებთ რობერტ სტურუას გადაწყვეტილებას საქართველოში დარჩენის შესახებ? მაყურებელი ახაზა, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა, ქენათ. გისმენთ? უაღრესად დადებითად. დიახ. ძალიან, ძალიან გამიხადა, რომ რჩება საქართველოში და რომ არჩევით. და ალბათ, ალბათ მე არ მეღულება ადამიანი, ვისაც ეს ეცხება და მე მგონი რომ ყველას ძალიან გაუხარდა. არ უნდა დავტოვოთ, რატო უნდა დავტოვოთ ეს ქვეყანა? აცხელებთან მაგალ ნუ არ მინდა, თქვენ ყოველთვის ითხოვთ რომ კორექტულად ნათალი არ გამოდის, მაგრამ მაინც ძალიან ერთ სიტყვით ძალიან გახარებულები ვარ ყველა. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. საინტერესოა, რას ფიქრობ შემდეგი მაყურებელი, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. რა თქმა უნდა, დადებითად. დიახ. ძალიან გამიხარდა, ეხლა უყურებდი თქვენს ეთერს და ეხლა შევიტყვი ეს ინფორმაცია და ძალიან გამიხარდა. გასაგებია. ამ მანქურთებს სურთ ალბათ, რომ ყველა ქართველი გადაიხიზნო საქართველოდან და აი დადებითად მივიღე, ძალიან გამიხარდა. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე ყველა მაყურებელს შევახსენებ, იყვნენ კორექტულები. 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი, აქტიურეთ ინტერნეტის საშუალებით გამოკითხვა.g არის ჩვენი ინტერნეტმისამართი. მაყურებელი ახაზე, გისმენთ. ალო, მოგესალმებით. გამარჯობა. რა თქმა უნდა, დადებითად ვაფასე ბატონ რობერტის გადაწყვეტილებას. ნამდვილად არ უნდა დაეტოვა საქართველო და არ უნდა გაეხარებინა მტრები. მადლობა ღმერთს, რომ უფლისნებამ გაიმარჯვა სატანაზე. და ვისაც საქართველო არ მოსწონს და ამერიკაზე გიჟდება, ისინი წავიდნენ ამერიკაში. ჩვენ დაგვითხონ საქართველო. ვისაც გვიყვარს საქართველო და ვინც ემსახურებით საქართველოს. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მოვისმინოთ შემდეგი მაყურებლის მოსაზრებაც, გისმენთ. გამარჯობა. საღამომშვიდობისა, გენეცვალე. ჩემს სიხარულს საზღვარი არ აქვს. მე ერთი ძველი თბილისელი ქალბატონი ვარ. ძალიან გამეხარდა. იმედია, რომ ბატონ რობერტს არ დასწამებენ არც გერმანიის და არც ინგლისის შპიონაჟს, რადგან მისი რეპერტუარი გაჯერებულია ამ ქვეყნის შესანიშნავი პიესებით თუ ნუ თეატრალური დადგმები მისი ძირითადად არის ამაზე. გასაგებია. და მე მინდა ყველა იმ მსახიობს მოუწოდო, ვისაც ერთხელ მაინც მიუღია მის სპექტაკლში მონაწილეობა, დაუდგნენ გვერდში ბოლომდე. ხალხის დასანახად კი არა. იმისთვის რომ მათ დაამტკიცონ რომ ისინი ღირსეული ისინი არიან მსახიობები რუსთაველის თეატრის.
გასაგებია მადლობა ზარისთვის. შეგახსენებთ ინტერნეტ შედეგებს. ამ დროისთვის სულ შემოსულია 39 ხმა. 66% დადებითად აფასებს რობერტ სტურუას გადაწყვეტილებას. 20% აფასებს უარყოფითად, 12%-ს კითხვაზე პასუხი არ აქვს. მაშ ასე რას ფიქრობთ თქვენ? როგორ აფასებთ რობერტ სტურუას გადაწყვეტილებას საქართველოში დარჩენის შესახებ? დადებითად თუ უარყოფითად? 2317-99-4 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი, მაყურებელია ხაზე გისმენთ. გამარჯობა გენერალ. გამარჯობა. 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 რა თქმა უნდა, დადებითად ძალიან მოხარულები ვართ მე და თქვენი ჩემი ოჯახი. მადლობა ზარისთვის. 2317-99-4 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. გამოკითხვა წერტილი კი არის ჩვენი ინტერნეტ მისამართი, იაქტიურეთ ჩვენთვის თქვენი აზრი მნიშვნელოვანია. მაყურებელია ხაზე გისმენთ. პირდაპირ ეთერში ხართ, გამარჯობა. Ну, расაკურველია დადებითად ვაფასებ. Карда имеса, ро униჭიერესი რეჟისორია. Тех. Рეჟისორია, საერთოდ მოვლენაა მე მგონი თეატრალურ სამყაროში, არის კაცი. Тех. კაცმაც უნდა კი არ არის, არის კაცი რა. თქვენ ელოდით მის ამ გადაწყვეტილებას? ის რა, მე საერთოდ ყველა სპექტაკლი, აი ბოლო სპექტაკლის გარდა, ყველა სპექტაკლი მაქვს რობერტ სტურუასი ნანასი, ეს ბოლო არა მაქვს, სიმართლე გითხრათ. Тех. იმდენად მწყდებოდა გულის ელცეტერაც ვიცი ეგ თეატრი და ვიცი რომ ის რობერტ სტურუ არ დაეკარგებოდა მაგრამ ჩვენ ვიკარგებოდით ჩვენ ქართველები და ქართული მაყურებლები და ქართული საზოგადოება და კაცის გადაწყვეტილება, კაცური კაცის გადაწყვეტილება, ნამდვილი ქართველის. გასაგებია. მადლობა ზარისთვის, მოვისმინოთ შემდეგი მაყურებლის აზრი გისმენთ. პირდაპირ ეთერში ხართ, გამარჯობა. ალო. დიახ. მოგესალმებით. გამარჯობა. ძალიან გვიხარია რომ ბატონი რობერტმა მიიღო გადაწყვეტილება დარჩენის შესახებ და ესეც უნდა მომხდარიყო. იმიტომ რომ ამ კაც თუ ყური უგდეთ ჩვენ და ყველა გავბრაზდი და გავიკეცით ეს უნდა მაგასაც. მაგრამ მე თრამეს ვიტყვი იცით რა რომ უსმენდი მიშას ლაპარაკს იმ დღეს ბაღვენახში როიჯდა თავის იქ თქვა რომ მე ხანდახან ზედმეტები მომდიდავ ნანოფოდა მე მგონი ბატონ რობერტზე ინანა მაგარ ძალიან მაგრად. გასაგებია. მადლობა ზარისთვის. 2317-99-4 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. როგორ აფასებთ რობერტ სტურუას გადაწყვეტილებას საქართველოში დარჩენის შესახებ? მაყურებელია ხაზე გისმენთ. დიახ. გამარჯობა. საღამო მშვიდობის. ბრავო სტურუა, ეს გმირობაა. ვაშა სტურუას. გასაგებია თქვენი განწყობა, მადლობა ზარისთვის. 2317-99-4 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. გამოკითხვა წერტილი კი არის ჩვენი ინტერნეტ მისამართი, იაქტიურეთ. მაყურებელია ხაზე გისმენთ. გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა, პირდაპირ ეთერში. ალო. გისმენთ. უკაცრავად ტელევიზორის ხმას დაუწიეთ, ცუდად გესმის თქვენი. ალო, ამ სუთში? დიახ. მიუხედავად იმისა, რომ სტურუას არცერთი სპექტაკლი არ მაქვს ნანახი. დიახ. რაიონი და გირეკა. დიახ. დადებითად ვაფასებ, ვაშკაცობად ვაფასებ სტურუას გადაწყვეტილებას. და ძალიან ვთხოვ ყველა გაბრაზებულ ქართველებს დაბრუნდნენ საქართველოში და გააგრძელონ მოღვაწეობა. მაშინ საქართველო ჩვენ დაგვრჩება. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. 2317-99-4 არის ჩვენი საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. იაქტიურეთ ჩვენთვის თქვენი აზრი მნიშვნელოვანია. მაყურებელია ხაზე გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობა. მე მგონი რომ ჯობია სტურუა ეხლა გაცილდეს აქრო და დაგვიბრუნდეს კარგ დეპუტატობის კანდიდატად, რომელსაც ხალხი მაგას დაუჭერს ხარს. არა ყავს ჩვენ ლიდერი და მე მგონი ლიდერი გახდება სტურუა. გასაგებია. მადლობა ზარისთვის. 2317-99-4 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. გადაცემის პირველი ნაწილი გეთმობათ თქვენ. გადაცემის მეორე ბლოკში ჩვენი სტუმარი იქნება მსახიობი ნანა შონია. მაყურებელია ხაზე გისმენთ. მადლო. გამარჯობა. გამარჯობა. დიახ. მე მგონი სწორი გადაწყვეტილება მიიღო, ნამდვილად არ უნდა წავიდეს. გასაგებია. მადლობა ზარისთვის, საინტერესო არის ფიქრობს. შემდეგი მაყურებელი გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. დიახ. გამარჯობა. დიახ. გამარჯობა. გისმენთ. რა თქმა უნდა, სწორი გადაწყვეტილება მიიღო რობერტ სტურუამ და ამ გადაწყვეტილებაში თუნდაც პატარა წვლილი თუ იმ გამოსვლამაც, იმ აქციამაც
შეიტანა რობერტ სტურუას გადაწყვეტილებაში. მაშინ ჩავთვლიროთ ყველა არ შევკრებილვართ და ყველაფერი კარგად დამთავრდა. გასაგებია მადლობა ზარისთვის. 2317-994 არის ჩვენი საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. იაქტიურეთ, მაყურებელია ხაზა გისმენთ. იცით რა, მე მინდა მიულოცო მთელ საქართველოს, მინდა მიულოცო ეს ამბავი. თითეული ჩვენგანი ძალიან ბედნიერები ვართ და ძალიან დიდი მადლობა ბატონ სტურუას. გასაგებია მადლობა ზარისთვის. როგორ აფასებთ რობერტ სტურუას გადაწყვეტილებას საქართველოში დარჩენის შესახებ? დადებითად თუ არ ყოფითად? დაგვირეკეთ და პირდაპირ ეთერში გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრება. 2317-994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. მაყურებელია ხაზზე გისმენთ. ალო. გამარჯობა. გამარჯობა, გენცალ. გისმენთ. მე ერთ-ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ მარტო რობერტ სტურუას წასვლა კი არა, ამ ხელისუფლებას ყველა ჩვენთაგანის წასვლა უნდა საქართველოსთან. ამიტომ მე ძალიან მივესალმები და მიხარია რომ ის დარჩა საქართველოში. მადლობთ. მადლობა ზარისთვის. შეგვიძლია მოვისმინოთ შემდეგი მაყურებლის მოსაზრება. გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ხართ. გისმენთ. ალო. დიახ. ალო. გისმენთ. პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. როგორ აფასებთ რობერტ სტურუას გადაწყვეტილებას საქართველოში დარჩენის შესახებ? გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. ალო, გამარჯობა, დგენა. ალო, გამარჯობა, დგენა. იცით რა შეასახმე? ტელევიზორის ხმას დაუწიეთ. რატო უნდა წასულიყო რობერტ სტურუა აქედან, რომ ვიღაცას გახარებოდა? იცით რა არის კარგი? რობერტი რომ წასვლა დააპირა, თელ საქართველოს ეწყინა. რომოვიდა გაგვიხარდა სულყალას, მარა ვაი იმას რომ ეგენი აქ არიან და წყინ სულყალას და რომ წავლენ არავის რო არ გაახსენდება. ძალიან მიხარია გენაცვალე ასეთი ნამდვილი ქართველი კაცები რომ საქართველოში დარჩებიან. ძალიან დიდი მადლობა გენაცვალე. მადლობა ზარისთვის. 2317-994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. მაყურებელია ხაზა გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა ჩემო ლამაზო. დიახ. მე ვარ სომეხი, მაგრამ მაინც ძალიან გამეხარდა ჩემო კარგო. გასაგებია. გასაგებია თქვენი განწყობა. მადლობა ზარისთვის. მაყურებელია ხაზზე, პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. როგორ აფასებთ რობერტ სტურუას გადაწყვეტილებას, გისმენთ? ალო. გამარჯობა. გამარჯობა. დიახ. რობერტ სტურუას გადაწყვეტილებას ძალიან მივესალმები. რობერტ სტურუა მე ვიცი ძალიან კარგად, ეს არის უაღრესად უაღრესი ადამიანი. ეს რო საქართველოსთან წასულიყო, ეს იყო ძალიან ცუდი. გასაგებია. მადლობა ზარისთვის. 2317-994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. როგორ აფასებთ რობერტ სტურუას გადაწყვეტილებას საქართველოში დარჩენის შესახებ? მაყურებელია ხაზა გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. დიახ. მე ცენტრალში ასაკმე რობერტ სტურუა არის ლავრენტი ბევრიას შვილი. მე ვითომ სტურუას შვილია. მაგრამ სტურუა ბაბუამისი იყო ბერიას მარჯვენა ხელი. დიახ. და ესე მოხდა რომ მისი თავისი მეგობრის ქალიშვილი ზგან ეყოლა ბერიას სტურუა. გასაღები, რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ კითხვას, როგორ აფასებთ მის გადაწყვეტილებას? არა, მოსკოვში უნდა იყოს, იმიტომ რომ ბერიას უყვარდა მოსკოვი. გასაგებია მადლობა ზარისთვის. 2317-994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი, რაც შეეხება გამოკითხვის ვებგვერდის შედეგებს. ამ დროისთვის სულ შემოსული არის დაახლოებით 57-62 ხმა. 79% დადებითად აფასებს სტურუას გადაწყვეტილებას საქართველოში დარჩენის შესახებ. 12% აფასებს უარყოფითად, 8% კითხვაზე პასუხი არ აქვს. მაშასე, როგორ ფიქრობთ თქვენ და როგორ აფასებთ რობერტ სტურუას გადაწყვეტილებას საქართველოში დარჩენის შესახებ? მაყურებელია ხაზა გისმენთ. გამარჯობა. დადებითად ვაფასებ ნამდვილად.
მაგათ, მაგრამ ერთი შეკითხვა მაქვს. დიახ. კორექტულობაზე რომ შეგვახსენებთ ხოლმე. ის დადგენილება კორექტული იყო, რაც მის მიმართ გამოდადა ჯურუა. ის კორექტული იყო. კარგად ძანდებოდეთ. ძალიან გახარებულები ვართ. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. 2317-499 არის ჩვენი საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. გამოკითხვა წერტილი გი არის ჩვენი ინტერნეტ გვერდის მისამართი. იაქტიურეთ ჩვენთვის თქვენი აზრი, მნიშვნელოვანია. მაყურებელია ხაზე გისმენთ. ალო. გამარჯობა. გამარჯობათ. დიახ. რა თქმა უნდა, დადებითად ვაფასებ. ჩვენ სიხარულ საზღვარი არ აქვს. დიდი მადლობა თქვენ ამ გამოკითხვისთვის. და არ შემიძლია ეხა იმ ბატონს რო არ გავცე პასუხი, იცით რა, ბერია, ცუდი იყო თუ კარგი იყო, პიროვნება იყო და აი მაგისტანები პიროვნებაც არ არარაობები არიან. გასაგებია. გასაგებია თქვენი განწყობა, მადლობა ზარისთვის. შეგახსენებთ, რომ გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი სტუმარი იქნება მსახიობი ნანა შონია. მანამდე ღია ეთერი გეთმობათ. თქვენ დაგვირეკეთ ტელეფონის ნომერზე 2317-499 და პირდაპირ ეთერში გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრება. მაყურებელია ხაზე გისმენთ. გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ხართ. აი, შემიძლია რომ არ გამოეხმაურო ეს მამაკაც. დიახ. გამოუშვე. აი ზოგადად თქვა რომ ბერია შვილიშვილი იყო. დიახ. იყო აგეფაი. გასაგები, რაც შეხება ჩვენ დღევანდელ კითხვას. აი ის ბერია ბევრად ჯობდა მაგას. არ იყო არავინ ბერიაში სარბარ, მაგრამ აი ბევრად ჯობდა თვითონ მაგ პიროვნებას ერთად. როგორ აფასებთ რობერტ სტურუას გადაწყვეტილებას, რომელიც გუშინ გახდა ცნობილი? მადლობა ზარისთვის. 2317-499 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. მაყურებელია ხაზე გისმენთ. 2317-499 არის ჩვენი საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. გამოკითხვა წერტილი გი არის ჩვენი ინტერნეტ მისამართი. იაქტიურეთ გადაცემის პირველი ნაწილი გეთმობათ თქვენ. მაყურებელია ხაზე გისმენთ. დადებითად ვაფასებ, რა თქმა უნდა დარჩეთ საქართველოს რუროებს. მადლობა ზარისთვის. საინტერესო არის ფიქრობ შემდეგი მაყურებელი გისმენთ. გამარჯობა. ალე გამარჯობა თქვენს. დიახ. იცით რა მაინტერესებს? აქ არსებითად საქმე იმაში არ არის, ბატონი რობერტი დარჩება თუ არა საქართველოში. მე მინდა თქვენ მოგმართოთ ჟურნალისტებს. დიახ. გადაათვალიერეთ დღევანდელი პრესა, თითქმის ყველა გაზეთში, თითქმის ყველა სააგენტოში. სტურუა თეატრში ბრუნდება როგორც კახპა. სათაურები ნახეთ თუ გენებ თუ გნებავთ, პრობლემა არ არის რა. გასაგებია, რა შეგება ჩვენს დღევანდელ კითხვას? რა არის თქვენი პასუხი? ჩემი პასუხი იქნება ძალიან მარტივი, ხევისბერი კოჩო საკითხული გექნებათ ალბათ. ყოველას გუგუა იკლავს იქ თავს და ამბობს ბოლოს სიტყვას ვაშკარცი ერთხელ გადაფურცხებულს აღარ ალოკავს. გასაგებია თქვენი განწყობა, მადლობა ზარისთვის. 2317-499 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. მაყურებელია ხაზე გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. როგორ ფიქრობთ და როგორ აფასებთ რობერტ სტურუას გადაწყვეტილებას საქართველოსში დარჩენის შესახებ? გისმენთ. გამარჯობა. გამოკითხვა წერტილი გი არის ჩვენი ინტერნეტ მისამართი. იაქტიურეთ გადაცემის მსვლელობის პროცესში, აუცილებლად გაგაცნობთ მონაცემებს. 2317-499 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. მაყურებელია ხაზე გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობათ. მოხარულები ვართ, გვიხარია. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. საინტერესოა, რაც ფიქრობ შემდეგი მაყურებელი გისმენთ. გამარჯობა. საღამოშვიდობის გენეცოლე. რას ფიქრობ გენეცოლე და რა თქმა უნდა დადებითად მხოლოდ და მხოლოდ შეფასდება ეს მისი თეატრში დაბრუნება. ვისი დამსახურება არ ვიცი, მაგრამ მან ეს ძალიან დიდი ქართული ნაბიჯი გადადგა, იმიტომ რომ ბევრი ამაზე არ მიდის და აცილებს თავს საქართველოს. რა შეიძლება ახლა კიდევ მინდა ერთი რამე გავაჟღერო. დიდი მადლობა ნანა შონიას, რომ ასე პირდაპირ ეთერში თავის პოზიციას დააფიქსირებს. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. აფერო მის ქალობას. მადლობა ზარისთვის. შეგახსენებთ ინტერნეტ მონაცემებს. ამ დროისთვის სულ შემოსულია 79 ხმა. 81% დადებითად აფასებს რეჟისორის გადაწყვეტილებას, 11% აფასებს უარყოფითად, 7% კითხვაზე პასუხი არ აქვს. რას ფიქრობთ თქვენ? დაგვირეკეთ ტელეფონის ნომერზე 2317-499. მაყურებელია ხაზე გისმენთ. გამარჯობათ. დიახ. ლაპარაკობ უკვე პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობა.
ძალიან დადებითია გენაცვალეთ. მე და ყველა ესე მოიქცეს და არავინ არ წავიდეს არსად. იმიტომ რომ გვეყოფა ის 93 და 92 წლები, სადაც გავაქციეს. არც ევროპა გვინდა არაფერი, ჩვენ გვინდა ყველა საქართველოში დაბრუნება. და ძალიან ხო ყველას აი მჭკვია ხალხს, რომ არსად არ წავიდნენ, საქართველო არის ქართველების. მადლობა ზარისთვის. საინტერესოა რას ფიქრობ შემდეგი მაყურებელი გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა გისმენთ. ალო. დიდი მადლობა მას პირადად რობერტ. ძალიან დიდი მადლობა. რომ ქართველი ხალხს მხარი დაუჭირა, განსაკუთრებით მის ერთგულ მსახიობებს, რომლებმაც თავი გამოიჩინეს, ასე ზანგურს, განსაკუთრებით ჯაბას და ყველა მსახიობს. მადლობა ზარისთვის. 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. როგორ აფასებთ რობერტ სტურუას გადაწყვეტილება საქართველოს დაარჩენის შესახებ? მაყურებელია, ხაზე გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობათ. დადებითად ვაფასებ. დე. ვაფასებ. ბობოხიძესთან ხალხი კი არ გჭირდება. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. 2317994 არის ჩვენი საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. მაყურებელია, ხაზე გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობათ. დე. ბატონო რობერტ, გადაწყვეტილება არის გმირობა. დე. როგორც ყველა ნიჭიერ კაცს, დიდებულ კაცს, გეთაყვანებ ბატონო რობერტი. მადლობა ზარისთვის. საინტერესოა რას ფიქრობ შემდეგი მაყურებელი გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო. დიახ. ვა, მხვდა ბედნიერება, მეორედ შემოვედი თქვენ ეთერში. დიახ. ვინც რა უნდა თქვასო და წისქვილმა კი ფქვასო, წერონ რაც უნდათ. ბოლოს ისინიც დარწმუნდებიან, რომ რობერტ სტურუა მართალია. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. იაქტიურეთ ჩვენთვის თქვენი აზრი, მნიშვნელოვანია. საინტერესოა რას ფიქრობ შემდეგი მაყურებელი, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა, გენაცვალეთ. ამ თემაზე აჟიოტაჟი ახლა ცოტა ხელოვნურად მიმაჩნია. როცა დღეს საქართველოს ამდენი პრობლემები აქვს. დე. მითუმეტეს მისი გმირას წარმოჩენა არ შეიძლება, უხერხულია, იმიტომ როცა საქართველოს უჭირდა დამოუკიდებლობის გარიჟრაზე, რურუას გვერდით იდგა ბატონი რობერტ სტურუა. და ებრძოდა საქართველოს დამოუკიდებლობას. როცა შეეძლო, გაჩუმებულიყო მაშინ მაინც. და აი ამ ხრივ მე რა თქმა უნდა ყველა ქართველი უნდა საქართველოში რჩებოდეს. და ამ შემთხვევაში რეჟისორის გადაწყვეტილებას როგორ აფასებთ? როგორც რეჟისორის გადაწყვეტილება. ვაფასებ, კი, უნდა დარჩეს საქართველოში. მადლობა ზარისთვის. შეგახსენებთ, რომ გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი სტუმარი იქნება მსახიობი ნანა შონია. ჩვენ სწორედ სტუმართან ერთად დაუბრუნდებით. გამოკითხვა პირდაპირ ეთერში ჩვენ სტუმართან ერთად ბრუნდება. ჩვენი სტუმარი დღეს მსახიობი ნანა შონია. ქალბატონო ნანა, მადლობა რომ დღეს ჩვენი სტუმარი ხართ, მოგესალმებით. მოგესალმებით, მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ქალბატონო ნანა, გუშინ გახდა ცნობილი რობერტ სტურუას გადაწყვეტილების შესახებ, ის რჩება საქართველოში. თუმცა მანამდე, როგორც თავადაცხადებდა, ისაპირებდა საკუთარი მოღვაწეობის გაგრძელებას მოსკოვში. ჩვენ მოვისმინეთ მისი მცირე განმარტება, თუმცა თქვენ ხართ მსახიობი და ხომ არ გაქვთ სხვა დეტალები, რა გახდა ამ გადაწყვეტილების მიღების მიზეზი? ცირა არის, მე დეტალები ესე არ ვიცი, მაგრამ ნუ მე მგონი ნაცლად თქვა, რომ იმიტომ რჩება აქ, რომ შეიძლება მე ჩემის აზრით ის გამოწევა, რაც მას ასე თქვა ჩესთავაზეს, ეს მან მიიღო. ანუ გადაწყვიტა და ეს მე მგონი ძალიან სწორი გადაწყვეტილება, იმიტომ ეს არ არის ადამიანი, რომელიც ესე იმიტომ რომ თქვა ის თანამდებობიდან გათავისუფლდეს, ეს ხომ თანამდებობა არ არის ხომ მისი სამხატვრო ხელმძღვანელი, ეს გარკვეული მისია.
Da, mem goni ro titonats kargat aqs gasnabirebuli rese ver gaekceva amisias da amitom ese khelaqebit avides adges da tsavides tumtsa bevri misezi konda da veravin ur gaamtqunebda mas am nabichis gamo man gadaqveta me zalyan gamekharda da mivesalmebi am gadaqvetilebas da ara marto me mteli darbazi sadats is man gamoatskhada kho is iqo spektaklis shemdeg tarmadgenis shemdeg zalyan emotsiuri iqo es misi gamosla me ai sul ramodeni mekhnis tin nakh me ikar ავი სამწუხაროდ იმ წუთებში, მაგრამ რომ ნახე, ეს იყო ძალიან ემოციურად მიიღო მაყურებელმა, იმიტომ რომ ეს არ არის თქვა ვიღაც, ხო? ეს ძალიან ძნელია საერთოდ საქართველოს წარმოედგინო რობერტ სტურუას გარეშე. ჩემის აზრით და მე მგონი ამაში ბევრი დამეთანხმება მაყურებელი. ხა ერთ ქალბატონს უსმენდი და იმან თქვა რომ ნუ შექმნით გმირს ამ კაცისგან. იცით რა არის გმირის შექმნა? მე მგონი არც არავის არ უფიქრია უბრალოდ და თუ უნდაც ესე იყოს, ამაში რა არის ცუდი, რომ ჩვენ უშავთა გმირები და ყავდეს გმირები ამ თვალსაზრისით? არ ვიცი, მე ჩემი აბსოლუტურად სუბიექტური აზრია, მაგრამ აი ამ მისი შესაძლებლობათ მას კიდე ჯერ კიდევ წინ აქვს დრო და აუცილებლად. ქალბატონო, დღესაც დაობენ იმის შესახებ, იყო თუ არა რობერტ სტურუას განცხადება ქსენოფობიური. რეჟისორი, რომელიც ავტორიტეტით გებლობს საზოგადოებრივ და რომელიც საზოგადოებრივი აზრის ფორმირებაში საკმაოდ დიდ როლს ასრულებს. როგორ ფიქრობთ, უნდა მოერიდოს თუ არა საჯაროდ მსგავსი განცხადებების გაკეთებას? ის არის, ეს არის მისი გადასაწყვეტი. მოერიდოს თუ არ მოერიდოს. მე თვლირო, როდესაც დემოკრატიულია ქვეყანა, თუკი არის ეს დემოკრატიული, მაშინ რაც უნდა, ის უნდა თქვას. ეხლა მე არ ვიზახე რაღაცა ჩარჩოებიდან გადასოს არაზნეობრივ ნათქვამებს, მაგრამ მე თვლირო, ეს მისი გადასაწყვეტია. ის ესე ფიქრობს და ის მას უნდა თქვას. მე თვლირო, არ უნდა იყოს აი ესეთი მწვავე პასუხი აი ამაზე. მე ესე ვთვლი და სხვა არ ვიცი. ანუ პასუხში რას გულისხმობთ ამ შემთხვევაში? Ну, პასუხი ის რომ ეს იყო აისახა იმაზე, რომ პირდაპირ განთავისუფლეს ამიდან, რა ქვია, თანამდებობიდან, ხო? ეს ხო ორჯერ ორი ოთხია, რომ განთავისუფლეს, ამიტომ რომ თქვა ეს ესეა და ესეა, ხო? აღარ გამიმეორებ ეს ყველა მიცის. ანუ თქვენ თვლით რომ შეეწირა რობერტ სტურუას ხელისუფლებისადმი არალოიალურ დამოკიდებულებას თუ ამ განცხადებას? ისიც რა არის ამ განცხადება? ეს განცხადება იყო ბოლოწვეთი, იმიტომ რომ მე მგონი მანამდე უკვე მის დამოკიდებულება ჩამოყალიბებული იყო, თქვათ ეს რამოდენიმე წელია მიდის და მე ჩვენთვის ცნობილია ეს უკვე. Ну ვინც ამას თქვათ თვალს ადევნებს მის თქვათ არა მარტო გამონათქვამებიდან, ის იყო მისი თქვათ წარმოდგენებიდან. საერთოდ ყოველთვის იყო მის სპექტაკლებში თქვათ გარკვეული თვალსაზრისი, ხო? Და პოლიტიკური პოზიცია მისი ყოველთვის არსებობდა. ეს უნდა არ უნდა ხანდახან შეიძლება სულაც თავისთავად გამოსდიოდა ეს და მე მომწონდა ეს ყოველთვის. ამითი იყო ძალიან საინტერესო მისი სპექტაკლები. Ну, არა მარტო ამითი, მაგრამ ესეც იყო თქვათ გამოირჩეოდა სხვა წარმოდგენების, სხვის მიერ დადგმული წარმოდგენებიდან და ეს მე მგონი ძალიან თამამი ნაბიჯი, როგორც ყოველთვის ის თამამ ნაბიჯებს აკეთებდა, ეხლაც ეს ძალიან თამამი ნაბიჯი იყო და მე აღფრთოვანებული ვარ ამით. ქალბატონო, ერთ-ერთი თამამი ნაბიჯი ალბათ რაც იყო, ეს იყო სოციალურ ქსელში გამოქვეყნებული მისი წერილი, სადაც რუსთაველის თეატრის პრობლემებზე ისღიათ საუბრობს. იგი ამბობს, რომ რუსთაველის თეატრში არაპროფესიონალთა რიცხვმა იმატა, ასევე საუბრობს იმაზე, რომ ზალჩიკოვოს თანამდებობაზე დანიშნაში მასაც მიუძღვის გარკვეული წილი და რომ ის კიდევ ერთხელ დაეწმუნდა მსახიობი არ უნდა იყოს მართველი თეატრის. თუნდაც ამ განცხადებების შემდეგ როგორ ფიქრობთ, რამდენად გაუადულდება მას კოლეგებთან ურთიერთობა თვითონ თეატრში და ხომ არ გახდება თქვა ეს მიზეზი კიდევ ერთი კონფლიქტისა? ესეც რა არის, გაუადვილდება, მან არაერთი ადვილი გზა. მე მგონი პირიქით მან რთული გზა აირჩია. ადვილი გზა რა იყო მისთვის, ხო? წასულიყო, სადაც ელოდებოდნენ და ის ყველამ ვიცით, რომ ძალიან ბევრი წინადადება და შეთავაზება მოუვიდა მას. და ეს იქნებოდა ადვილი გზა. დაიხურავდა ხო და წავიდოდა, მაგრამ ესე არ აირჩია, იმიტომ რომ არ არის ეს ის ადამიანი და არასოდეს მისი შემოქმედებიდან გამომდინარე თუ ვიმჯელებთ, ეს არ არის ის ადამიანი, რომელიც აი ესე დაიხურავს ხო და წავა, იმიტომ რომ მან თქვა, რომ ეს არის ჩემი სამშობლო, მე აქ მინდა ყოფნა და მე ვირჩევ ამ გზას, მე ჩემი ხალხის გვერდით უნდა ვიდგე, მე დამრჩა რა? ჩემი ხალხისგან, ჩემი მსახიობებისგან, მე დამრჩა სიყვარული და ამ სიყვარულს ძალიან არ ვიცი, ვერ გადააბიჭებ. Ну, არ
არ შეიძლება და რაც შეეხება გზას, აი ეს კომფორტი შეიძლება აერჩია, ხო და უცებ სირთულეებში პირდაპირ აი ესე შედის და მე მგონი არ ვიცი ხა რა იო გზაზე ალაპარაკი. და როგორ ფიქრობთ, რობერტ სტურუმა არიცოდა, როდესაც ამ განცხადებებს აკეთებდა, რომ ამ ყველაფერს ძალიან დიდი აჟიოტაჟი მოჰყვებოდა? შეიძლება იცოდა კიდეც, შეიძლება იცოდა კიდეც. ეს კიდევ იმაზე მეტყველებს, რომ ეს არის ადამიანი, რომელიც აი ესე ღიად ლაპარაკობს თავის აზრს, თავის მოსაზრებას გამოთქვამს ღიად, იმიტომ რომ ის შემოქმედია, ხო? და საერთოდ თეატრში არსებობა ეს არის, რომ ღიად ილაპარაკო შენ სცენიდან, ეს არის ადგილი, სადაც ხო, აი ყალიბდება ქართული კულტურა, თვალსაზრისი, იმიტომ რომ იქ არის მხატვრობა, მუსიკა, თეატრალური ხელოვნება, ეს ყველაფერი სინთეზურად და აი აქ არის ადგილი, სადაც ეს ყველაფერი იკრიბება და რაღაცა გარკვეული რეზუმე იბადება და ეს ითქმება ხმამაღლა და რა გასაკვირია რომ მას ცოდნოდა ეს შედეგი ამ ყველაფრის და ის მაინც ხმამაღლა აცხადებდა ამას. გასაგებია და ბოლოს რაც მინდა გითხოთ, როგორ ფიქრობთ ამ შემთხვევამ, მისმა განცხადებებმა, მისმა თუნდაც პოლიტიკურმა პოზიციამ, რეჟისორები მსახიობები და ზოგადად ხელოვანი ხალხი უხეშად რომ თქვა გაყორბანაკაც თუ არა? სამწუხაროდ არის რაღაცა ნიშნები ჩანს ამისი, რომ რაღაცა ბანაკება, თუმცა მე ძალიან მიჭირს ამაზე ლაპარაკი და ძალიან მაწუხებს ეს, იმიტომ რომ წესით არ უნდა გაიყოს, იმიტომ რომ ჩვენ ქონდა წლების წინ ამის ბევრი მაგალითი, ქონდა რომ გაიყო ოჯახები, გაიყო და რა გასაკვირია რომ გაიყოს თქვა და ამ ხელა მთელი თეატრალური სამყარო, ხო, მაგრამ ну, არის კი, შეიძლება ვთქვათ ვიღაცა სხვა. მე ვთვლი, რომ ესე დროს, აი ამას არ უნდა კონდეს ადგილი გაყოფას, იმიტომ რომ შეიძლება იქ რაღაცა ვიღაცას პირადად რაღაცა წენა აქვს, ვიღაცას რაღაცა გული გაუტყდა, ეწინა არ მოსწონს, არ ეთანხმება, მაგრამ თვითონ ის ფაქტი, რომ ეს ადამიანი უნდა წავიდეს და რომ ეს რობერტ სტურუა გაანთავისუფლეს ამ თანამდებობიდან, ეს ძალიან აღმაშფოთებელია. მე ესე მგონია და არ უნდა იყოფოდეს აზრი. საერთოდ ერთულოვნება რომ სუფევდეს. ბევრი რამ მეუკეთესად იქნება საერთოდ ჩვენს ქვეყანაშიც და საერთოდ თელ სამყაროში, მე მგონი და აი არ ვიცი, აი მე ძალიან მტკივა გული, როცა ვთქვათ მესმის სხვადასხვა აზრები ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ არ უნდა იყოს ესე რა, უნდა დაივიწყო ყველანაირი, ვთქვათ პირადიც ის რაც არ მოგწონს და თვითონ აი ფაქტს უნდა შეხედო ობიექტურად, განყენებულად როგორც ფაქტს. გასაგებია, დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენი სტუმარი იყავით. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო მსახიობი ნანა შონია. შევახსენებთ ინტერნეტ შედეგებს. ამ დროისთვის სულ შემოსული არის 77 ხმა. 81% რობერტ სტურუას გადაწყვეტილება საქართველოში დარჩენის შესახებ დადებითად აფასებს. 11% აფასებს უარყოფითად, 6% კითხვაზე პასუხი არ აქვს. რაც შეეხება ჩვენს სატელეფონო ზარების რაოდენობას, სულ შემოვიდა 31 სატელეფონო ზარი, აქედან 28 ადამიანი და დადებითად აფასებს რეჟისორის გადაწყვეტილებას, 3 ადამიანი აფასებს უარყოფითად. მადლობა აქტიურობისთვის. გამოკითხვა არის გადაცემა, სადაც ჩვენ გისმენთ თქვენ ხვალამდე.